ლაოსი. ქვეყანა, სადაც გზა ყოველთვის მაღლა მიდის, სიცხე კი პიკს აღწევს. აქ მთები ისეთივე დიდია, როგორც აქაური ხალხის გული. ჩვენ ახლა ლაოსში, დედაქალაქ ვიენტიანში ვიმყოფებით. წინ კი ათასობით კილომეტრი და უამრავი ქვეყანაა. ველოსიპედებით საკუთარი ძალებით აზიის გავლით სახლში საქართველოში ვბრუნდებით. ვიდეოს ესე უცებ იმიტომ ვიღებთ, რომ ჩვენც არ ველოდით, ისე გავიცანით ბიჭები მაღაზიაში, უეცრად ისე გამოვიდა, რომ დაგვპატიჟეს მათთან ბარბექიუზე დღეს და ჩვენც გადავწყვიტეთ, რომ გადაგვეღო ვიდეო ამასთან დაკავშირებით. ასე ვთქვათ, როგორი სტუმართმოყვარეობა ექნება ლაოსელ ხალხს. ეხლა მოგვაკითხეს და მივდივართ მოკლედ მათთან სახლში. არ რითი მოგვაკითხეს? მაღაზიაში შევდივართ. ძალიან მაგარი ხალხია რა. ანუ თვითონ ყიდულობს, ჩვენ არ გვახდევინებს. კაი, გავედის მაშინ თუ არ გვაყიდინებს რაღა. აი, მოვედით, ესეთი ვილა აქვთ. ბევრი მანქანები, Land Cruiser-ი, Range Rover-ი. რაღაცა მოიგანეს და ესე ვაპირებთ დალევას. ნუ საინტერესოა რა. ბიჭო, სუნი არაფრის არ აქვს, მაგრამ. ბიჭო, შენ მოგწონს? ბიჭო, ისე ტკბილია. But it's sweet. Yeah, it's sweet. Yeah, it's like cocktail, but you got like feel like cooler and like numb a little bit. ვაუ. ამ წვენებს ამზადებენ აი იმისგან რა. ამ ფოთოლის. ფოთოლა, რას აკეთებ? Like this. This is ძაძო სწავლობს როგორ გამოიყენოს ჭღირები. Like this. Yeah. ჭანგალი მოუტანეს. Thank you bro. მოკლედ ეს არის ტრადიციული ლაოსური სტეიკი. Can you say again how you make this? We fry a river and blend it. Put like some shallot, garlic, and some chili and blend it. And salt, MSG and sugar. Sugar. Sugar, yeah. Yeah, mix It's it. very delicious. That's it. We like. Yeah. ფიქრობთ როგორია ბიჭებო, მოგწონთ? ძალიან კარგია. მესამე ჯამი გამოგვიცალეს უკვე მესამედ მოგვიტანეს იმდენი ვჭამეთ. You like? You like that? ეხლა FIFA უნდა ვითამაშოთ. Now we have a bet. If who lose, gonna do 10 push-ups. Let's see, bro. I will win, bro. A few moments later. I lose. You gonna do 5 push-ups instead. ხუთს ვერ შეთანხმდნენ. ლაშა, ძალიან არ გაუთამამდე ლაშა. ოიმე, როგორი თამამია, სად ჩადის? ლაშა ძალიან Good game, bro. Good game. One more. Okay, one more. Yeah. He's my friend from Georgia. Yeah. გამოიწერეთ ეს არხი. Yeah. Bro, that's fucking hard, bro. Kamuisaskrate. Bro, Look at this. Damn, bro. Georgian food, bro. Traditional food. Look. It's so beautiful. Bro. We miss this. We miss, bro. აი რა, რა ხელა უნდა. იგი საკორწილო დარბაზში. ეხა უკვე მივდივართ, ტაქსიც კი გამოგვიძახეს მოკლედ. მზედ გადაგვყვეს, რასაც ქვია, ძალიან მაგარი ხალხია ლაოსი, ძალიან მაგარი ხალხია მოკლედ რა. ეხა მივდივართ მეგობრებო, უნდა ვიყიდოთ საბურავების, ანუ კამერები. კამერები თუ იქნება, აბა? ხო, კამერები უნდა ვიყიდოთ უეჭველი. ვიყიდეთ, რაც აქამდე. Hello. Hello, my friend. Hello. How are you? Good, you? You? ხო, თერმოები ვიყიდეთ, რაც აქამდე არ გვქონდა და ძალიან გვიჭირდა და კამერებს ვერ ვპოვებთ, რომ ვიყიდოთ. We are subscribers. Salam alaikum. Alaikum You salam. guys from Arab? No, Georgia. Georgia. You? You know Arabic? No. You know? Oh, we can speak. Nepal is cold. Yeah. Yeah? Very, very cold. Georgia, by the way, Yeah. We're going China, Kazakhstan, Azerbaijan and Georgia. Oh, good, good, good. Yeah. Work out, work out. Okay, nice to meet ვყიდულობ კამერებს, არ არის აქ კამერები და რაც აქამდე კამერების გარეშე მოვედით, ალბათ ჩინეთამდეც კამერების გარეშე წავალთ. წამს გამოვედით სასტუმროდან და დილის 7-ია საათი. ასე ვთქვათ, ვიწყებთ მოგზაურობას რა. დაიწყო საათი, მერე აუცილებლად ამოვა, ასე ვთქვათ, მაგარი სიცხე რა. ნეტის იქეთ ვართ. შუა ლაოსში ეს, რა ვიცი. კიდევ ვერ შევეჩვიეთ და ჯერ კიდევ მიგვირს რა. ჭურვილობით ვართ თან, ეგ არის პირველ რიგში გასაოცარი. ჩემი ველოპედი იშლება. ჩემი ველოსიპედიც იშლება, არ ვიცი მთებში რა პედი გველის. შეხედეთ, ამხელა სახლია. ეხა თუ დამithმობს, არ ვიცი. აი ესე სიტუაციებია რთული ხოლმე რა. აგე. ეხა დამითმეს. უჩა რა შვები ძმაო, როგორ ახარ გამოიძინე? ამას ვაფშე არ უძინია. საქართველოში ვარ, ვერ ვიცი. გიო შენ გამოიძინე? ვერა. პირველი მაღაზია. ახ ეხა გვინდა რომ ცოტა წყალი ვიყიდოთ. ნუ აქეთ ძალიან უჭერთ ინგლისური. მე აი ის მინდა ვიყიდო ეხა. როგორც გავარკვიე მართლაც ენერგიებით სავსე ყოფილა. გიორგისაც მოუნდა. მაგარი მეტყოვა რომ მეძინება ხო? კი. ხო და ვინც მოხვდებით ასე ვთქვათ, ლაოსში უეჭველი ესეთი აპლიკაცია უნდა იქონიოთ, რაც ქვია ლოქა და ესე ვიყიდი რა მოკლედ. ახლა მინდა გავაკეთო ესეთი რაღაცა, მაგიტო მინდოდა მეჩვენებინა რატო ვიყიდე ესენი. ჩავყრი, ბევრს არა. იმიტომ რომ ყელი მტკივა აი ძალიან რა, იმიტომ რომ პროსტა იმიტომ მინდა ეხა ამაში ჩავყარო, რომ უფრო ცივად იქნება და უფრო შემენახება ცივი სასმელი, რაც ეხა მნიშვნელოვანია ძალიან ძალიან. აი ძალიან. გიორგი იქ არის. გიორგიც ალბათ იმავე რაღაცას აკეთებს. ნახოთ მაინც დავსტალკოთ აბა გიორგი რა შვება. შენ რა შვები ძმაო? აი ხო ვთქვი იგივეს გააკეთებს ყინულები. ბიჭო მალე ჩამოდი ჩეჩევა მიაწექი ბოლომდე. ვაწვევით გოგა, მაგრამ არ მოდის. არა, ჩვენ ვაწვევით. ფასიანი ავტობანია იგერ წინ. ფასიანი ავტობანი, რა ვიცი, აბა ვნახოთ ჩვენს. ეს არ გვაწყობდა ეხა არანაირად. Sorry, where we can go? Where we can go? And where we can go? No. And და შორსაა? 3 კილომეტრი უნდა ის გზა თუა შორს, შემოვლით. 3 კილომეტრიდანაა უკვე ის გვერდიდანაა ის. ხო, კაი, წავედით მაშინ. We can go? No. Cannot. ავტობანზე არ აგვიშვეს. ახ. QR კოდიც არ. ნაღე. აუ, სად წავიდა ეს ინტერნეტი? აუ, მეცა ქივი one minute. მეცა მო. ჰა? One pay. კი, მაგრამ ტელეფონი დამრჩა. ისეთ ადგილზე ვართ ეხა, ცოტა ენერგიები არ გვაწყენდა. ბანანს ვყიდულობ. უჩა არ ჭამს. უჩა დიეტაზეა. ეს დავლიეთ, ძალიან გემრიელი იყო. ყველაფერი, ანუ ესენი, ეს და ეს დაჯდა დაახლოებით 2 ლარი. ანუ წარმოიდგინეთ რამდენი ბანანია ეხა, პატარა ბანანებია რა ოღონდ. მაგრამ ენერგიის წყაროა, რაც არ უნდა იყოს. ასე გადავიღო. ეს უკვე ჭამე, ჭამე ეს დავლიე. ესეთ ადგილზე ვართ ეხა. ხო, ძალიან დიდი აღმართებია, ამას შეხედეთ ხალხნო. ვანგვიენგამდე რამდენი კილომეტრი დარჩა? 64 კილომეტრი დარჩა. 70 უკვე გამოვიარეთ და ვანგვიენგამდე დარჩა 64 კილომეტრი. არ გაჩერდე, უჩამდე მიდი, უჩამდე მიდი. აი, ხელა აღმართია ბრა. მაგარი ძმა, ძვირს ამოვედე დას ბიჭო. დაღმართები გაგისწორდა? კი. ვანგვიენგისკენ დავგაზავთ ეხა რა, წყალს დავლე უცებ და დავგაზ. ეს თერმო ვიყიდეთ. უფრო ცივი წყალი, ანუ არ თბება ხალხო, ეს ძალიან კაია. წყლების კომპანია ვაფშე სადაა? დღეში ვსვამთ ერთი 7 ლიტრას, ბრა, 7 ლიტრას სვამთ? I believe I can fly. <laughs> ჩემი ბაიკიტო. ვა. წინა ტორმოზით მივდივარ. უჰუჰუ, ამას შეხედეთ რა. უდაბნო ხალხნო. ხალხნო, ველოსიპედით სად ვარ? ანუ ამუღამებ? ამას შე. ე ძმაო, შოკირებული ვარ, აი. განცვიფრებული ვარ, აი სადა ვარ. სად მივდივარ, რას ვაკეთებ? ანუ არ ვიცი. ეგერ დავინახე. უჩა გარეცხეს. ანუ ნუ თუ უჩა გარეცხეს. უჩა გარეცხეს ხალხნო, ანუ უჩა პერვოლით არის გარეცხილი, ანუ შეხედეთ ხალხო 7-Eleven-ი სად გაიჩითა ე? დღეს მარტო მაქვს დაჭამი ბანანი რა, ისიც ძალიან ცოტა, დაჟე მომრჩა აგერ. მადლობა. You like it? მქარია ხო? ხო. ჩვენი პირველი კვება დღეს. ხინკალს გავს, გაჩვენებთ. გავაგრძელეთ გზა და რავი, გვიღამდება როგორც ხედავთ, შეხედეთ. დაიწყებს დაღამებას. აი. ხეები. რონალდოები, იმედია რომ გამომეკიდებიან ე. ნო, ეხა ერთი წვიმა გვაკლია და სრულიად დარხეული გვაქვს, იმიტომ რომ არ ვიცი. ანუ რა მისტიურია აქაურობა დედას ვიცავ. წარმოვიდგინეთ, სადღაც ლაოსის სოფელში გიბნელდება, არ იცი სად უნდა წახვიდე, სასტუმროები არ არის და ვერ მიდიხარ დანიშნულების ადგილზე. სახიფათოა. ავტობანზე არ გვიშვებენ ბრატ, აქ მანქანები ასიგნალებენ. ალაოდ ხო არ არიან? სად ვიაროთ აბა ჩვენ? გეუბნებოდი. განათება არ არის. შეშ არა. აღწევთ? ვერა. ჩემი აზრით სადღაც შუა ტყეში, ისეთ ადგილას სადაც არავინ არ იქნება, კარვის გაშლა მოგვიწევს, სხვა გზა არ გვექნება. დია მივაღწევთ, მე მაინც ცოტა იმედს ვიტოვებ. 60 კილომეტრის გავლა ესეთი მარტივი არ არის. Hello! ნუც მიგრძნობს გული, რომ სადღაც ცუდ ადგილას დავრჩებით ძალიან. ადგილას დავრჩებით. შემოვრჩებით ცუდ ადგილას ძალიან. ეს სოფლები რო დამთავრდება, მერე ტყე იწყება ძმაო. სადაც გველები ბინადრობენ საკმაოდ ბევრი. Be safe, bro. 4000 dollar. Yeah, around 4,000. Can I record? Can I record? იო, არ გაუთამამო. Bro, no, we don't have money. No, okay. ნა, ვერ. სტადიონს სადო? No. You can? No, you can. No. อย่ามาเอาไปบอแล้วไปไหน It's so amazing, bro. აი ბია. We can change. Yeah. We give you bicycle. You give this one. მოკლედ მეგობრებო, ორი გამოსავალი იყო. ბენზინა, აი ამ ბენზინ-კალონკასთან და სადმე გაგვეშალა ახლო-მახლო კარავი, სადაც ინტერნეტიც არ იჭერს, ან მეორე. ავდგეთ და ამხელა რისკზე წავიდეთ, შუქები არ არის. ლაოსია, ქუჩის მოსახლეობის 70% დადის მთვრალი, აი აქაც მთვრალები არიან. ავიდეთ ვანგ ვიენგში. რა უნდა დაგვიჯდეს ახლა გავათენებთ, არ გავათენებთ, რავი, მთელი გულით ვეცდებით, რაშიც ვიდეოებს შემოგთავაზებთ. ეპიკა ხო გინდოდათ ხო და არხი უნდა ავიდეს 10,000 გამომწერზე. უკვე დრო. 10K. Let's go. დავიძარით. ჯო, მართლა რაღაც დაგვეჯახება ე. აქ ეს გულისხმობა რომ გვერდზე გზა აქვს გადავიდეთ. თუ ბიჭო ხო, მაგრამ თუ ნასვამი და მოწეულია. აი ეგეთი. Sorry, you have water? Water. You have? Water. რაც ხომ მძღნერი ამავსები ეს ბრო. აქეთ ძაღლი გვიღებს, აქეთ ვრცხელა. გვინდა რომ წყალი ვიყიდო, მაგრამ გამოვა ნუ თუ Water, water. We only have small. Small. Okay, water, water, no problem, water. Have you QR code for pay? Yeah. No. I can. I'll buy for you. No. No. It's okay. It's okay. Okay, I'll buy okay, for you. I reckon you Thank you. ესეთი ხალხია მოკლედ რა, ანუ მე გიყიდიო მე თვითონო რა. ამა შეხედეთ ხალხო. სად ვართ ეხა პროსტა? აი. ვეღარ ყურებთ მოდიან? ვეფხვი არ იყოს ტურას ვინ. როგორც თქვენ ხედავთ ხალხო, ისევ ხედავთ მეც. კამერაში როგორც ჩანს. ეს ჩემს გონია ეხლა რომ ძინავს კარავში დედას. აქ მივდივარ. ასე გიჟია ეს. ეხა It's good. ესეთ ადგილზე ვართ და ამას ვსინჯავთ და წყალი ვყიდეთ. Sorry. It's okay? 16. Yeah. Sorry. Okay. Two this, one this. Thank you. აიო. Good, good or bad? ლეღვის ყავს. ლე. ნთა მოგვცრა და ვაკეთებთ. ესეთ, ანუ უკვე რომელია საათი გიო? რომელია საათი? დროით 11. ხო, ჩვენი დროით უკვე 11-ია საათი, აი ძალიან დიდი ხანია უკვე გზაში ვართ. ისეთი გზებია შანთას ვერ დავაკავეთ. ხო, ისეთი გზებია, აი შეხედეთ. ხრეში, ოკო-ბოკო და რა ვიცი, ძალიან ცუდი გზებია მართლა და რავი. იმედია სადღაც 2-3 საათისკენ ჩავალთ რა დაახლოებით მაგ დროისთვის რო ჩავიდეთ, კაია. მაპი აქ ახლა 55 წამს ავტომის გზის რაღაცა ისა ისა და რეალურად დაახლოებით 40 კილომეტრი დაგვრჩა, ხო? აღმართებია, მთებში ავდივართ. ხო, ეხა სულ მოძრავ რა. შეხედეთ, აი ეხა მინდოდა მეჩვენებინა როგორ გზებზე დავდივართ. ეს გზები აღარ. ეს გზები მართლა არა. ახ. ამას შეხედეთ. შეხედეთ. აი რამხელა ბოკო-ბოკო. ან შეხედეთ. შეხედეთ. შეხედეთ, აი უბრალოდ ძალიან ცუდი გზებია, დედას ვიცავარ რა, რა ვიცი. ყველანაირი ძალებით ვცდილობთ. ახ. Hello. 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 Yeah. Yeah, back back. Oh. Oh. Yeah. ანუ ფულს გთხოვენ. ო მეცი ფულიო. საათი არის დილის 6 დაიწყო და შეხედეთ, ანუ რაღაცა სასტუმროზე ძლვის რო ვაგენით 40 დოლარიო არ გვაწყობს. თან მაგარი ბანძობა სასტუმრო იყო ოთახები. ხო და ეხლა მივდივართ რომ 7 კილომეტრი კიდე უნდა გავიაროთ რა. დავიღალეთ, ცუდად ვართ. გვეცინება აი ხმაზეც კი მიხვდებით როგორ დაღლილი ვარ რა. ამას შეხედეთ ხალხო სად ვართ. აი ეს არის მთები. ეხლა არის ყველაფერი ნისლიანი. ნუ ხმაზე მეტყოვა როგორც დაღლილი ვართ, გავათენეთ სიარულში დილის 7-დან დილის 7-მდე. აი ეს იყო ნამდვილი სიარული რა.